45 მომხრე, 16 წინააღმდეგი დადგენების პროექტი არ არის მიღებული. Резолюциас, რომელსაც Сааკაშვილი ბოკერიას მართველობა დანაშაულებრივ რეჟიმად უნდა გამოეცხადებინა, ჩავარდა. ჩავარდა ისე, რომ ამ საქმეში თავისწული გარდა ნაციონალური მოძრაობისა და მათი განაყარი ევროპელებისა, თავად უმრავლესობა მათ შეიტანა. Резолюциის კენჭისყრამდე პარლამენტის თავმჯდომარეს ერთგვარად თავის მართლება დასჭირდა. ირაკლი კობახიძემ პოლიტიკურ ხერხს მიმართა, აღიარა, რომ 400.000-ზე მეტი მოქალაქის მოთხოვნის პათოს იზიარებს, ეთანხმება, რომ Сааკაშვილის მთავრობა დანაშაულებრივ რეჟიმად ჩამოყალიბდა, თუმცა საქართველოს პატრიოტების მიერ მომზადებულ კანონპროექტთან სამართლებრივი შენიშვნები მაინც აქვს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით ზოგად პათოს და ასევე ზოგად ჩინარს ამ რეზოლუციის. ჩვენ ვიზიარებთ იმოსაზრებას, რომ ის რეჟიმი, რომელიც იყო ჩამოყალიბებული 2012 წლებში, იყო დანაშაულებრივი რეჟიმი და თქვენ გახსოვთ, რომ ზუსტად ამ მესიჯით ხარი დაუჭირა ჩვენ საპრეზიდენტო კანდიდატს 1,050,000-მა ამომრჩეველმა. შესაბამისად, ეს არის საზოგადოების საერთო განწყობა. ჩვენ ხარს უჭერთ საერთო პათოს, საერთო შინაარს, თუმცა გვაქვს შენიშვნები სამართლებრივ მხარესთან დაკავშირებით. კობახიძე არ იყო ერთადერთი დარბაზში, რომელმაც რეზოლუციის მხარდაჭერის ვითომდე სურვილი გამოთქვა. თავად ადრესატი, რომელიც კანონპროექტის მიხედვით უნდა დასჭირიყო დადგენილების პროექტის კენჭისყრამდე, იუმორის ხასიათზე დადგა. უბრალოდ დავაფიქსირო, მე მქონდა ეს თხოვნა ქართული ოცრების ამ ფრთასთან, რომელიც ინიციატივებითაც ხდება ახლა ამის განხილვა, რომ მეტი პატივი დაედოთ ჩემ პერსონისთვის და დამპირდნენ, მაგრამ ეხა გაირკვა, რომ პროცედურით არ შეუძლიათ. ამიტომ წუხვარო ვერ დაუჭერ მხარს. ბოკერიას სარკაზმი კანონპროექტის მთავარ ავტოს უპასუხოდ არ დაუტოვებია. პარლამენტის ვიცესპიკერმა სააკაშვილის ყოფილ თანაგუნდელს პირობა მისცა, რომ მათი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ საკანი გარანტირებული აქვს. ბატონ გიგა, გარწმუნებთ, ესეთ იუმორისტულ ხასიათზე იქნებით იქ, სადაც მიბრძანდებით, როცა ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში და აღმოჩნდებით საკანში, სადაც ობიექტივი გეკნებათ ჩართული სხვათა შორის. ის, რომ წინა ხელისუფლების მმართველობის თანამონაწილეებს სააკაშვილი ბოკერიას მმართველობის დანაშაულებრივ რეჟიმად გამოცხადება არ სურდათ, არავის გაკვირვებია, თუმცა ბევრისთვის გაუგებარი აღმოჩნდა უმრავლესობისადმი იმ დეპუტატების თავშეკავება, რომელთაც სააკაშვილის ხელისუფლების დანაშაულებრივ რეჟიმად გამოცხადებას მხარი არ დაუჭირა. თამარ ჩუგოშვილი ნაციონალური მოძრაობასა და ევროპულ საქართველოს ჯერ კიდევ მთავარ ოპოზიციურ ძალად აღიქვამს. პარლამენტის ვიცესპიკერს არასწორად მიაჩნია მთავარი ოპოზიციური ძალები პოლიტიკური ველიდან აილაგმოს. შევიკავე რეზოლუციის მხარდაჭერიდან, იქედან გამომდინარე, რომ არ მგონია სწორი მთავარი ოპოზიციური პარტიების ალაგმვა ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, მე ისინი მომწონს თუ არა. მე ისინი არ მომწონს, არ მომწონდა ძალიან და მიუღებელი იყო, რასაც ისინი აკეთებდნენ თავიანთი მართლობის პირობებში, მაგრამ ისინი არიან ოპოზიცია, ეს არის ოპოზიციური პოლიტიკური ძალა. ათოს და შინაარს აბსოლუტურად ვიზიარებ. როგორ შეიძლება კამათი ამ ქვეყანაში იმაზე, რომ სააკაშვილის რეჟიმი იყო დანაშაულებრივი და ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი იყო დანაშაულებრივი. ეს არ არის საკამათო ამბავი. მეორე, აქ იურიდიული ტექნიკა. ჩვენ განვიხილავთ შესაძლო მსგავს თუნდაც ვარიანტს, რომელიც კიდევ უფრო დახვეწილი იქნება, შეიძლება იყოს კიდევ უფრო ხისტი და მკაცრი და მკაფიოდ გამოხატავდეს პოლიტიკურ მესიჯებს, რაც შეიძლება ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით ითქვას და ეს განხილვის საგანია და პრობლემა არ იქნება. მიმაჩნია, რომ სააკაშვილი ბოკერიას რეჟიმი არის დამნაშავედ გამოსაცხადებელი, ნუ ზოგიერთ ეს მიაჩნია, თუ არ არის, ჩვენ მოვედით ამ პრინციპით, რომ ესენი იყვნენ გასასამართლებელი, ნუ ზოგიერთ ეს მიაჩნია ჩვენ გუნდში, რომ არ არის გასასამართლებელი. ჩემი აზრით ეს წარმოადგენს ერთ-ერთ ფუნდამენტალურ საკითხს. ქართული ოცნების უმრავლესობამ, საპარლამენტო უმრავლესობამ მორიგჯერ გადაარჩინა გიგა ბოკერია, მიხელ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც ისედაც არიან მათი პარტნიორები და მათი აქტიური მეგობრები და თანამშრომლები. პარლამენტის იურიდიული კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარე ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც საქართველოს პატრიოტების მიერ მომზადებულ რეზოლუციას ღია მხარდაჭერა გამოუცხადა. ეკაფესელიას ქართული ოცლებიდან წასვლის მიზეზებს შორის ისიც აღმოჩნდა, რომ უკვე ყოფილმა თანაგუნდელებმა თანამოაზრეების მიერ წარდგენილ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეს. ბესელიას განცხადებით, წინა ხელისუფლების მმართველობა დანაშაულებრივ რეჟიმად უნდა გამოცხადებულიყო, რის გამოც საპარლამენტო უმრავლესობა აღნიშნული კანონპროექტის ჩაგდების გამო მწვავედ გააკრიტიკა. რამდენიმე მიზეზი, რამაც განაპირობა ჩემი ეს გადაწყვეტილება. სააკაშვილის და ადეიშვილის მიერ შექმნილი ძალადობრივი რეჟიმის შემოქმედნი მოსამართლეები მათი უვადო დანიშნვის შეჩერებაზე უარის თქმა. იმ ძალადობრივი მართველობისთვის
სახელის დარქმევა და კიდევ ერთხელ იმ სისასტიკის რეჟიმად გამოცხადების რეზოლუციის ჩაგდება. რა თქმა უნდა, პოლიტიკური უმწიფრობით არის გამოწვეული პარლამენტის იმ წევრთა გადაწყვეტილება, რომელთაც ეს თემა, რაც გუშინ იყო გენჯისყრაზე, ჩააგდეს და ასევე ამ შეფასებაზე საკუთარი პოზიციის გამოხატვა ვერ გაბედეს. 400,000 მოქალაქის ხელმოწერით გამყარებული პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნის უგულებელყოფის შემდეგ პარტია ბრძოლის ახალ ეტაპზე გადადის. საქართველოს პატრიოტები 7 მარტიდან აქციებს აანონსებენ. ოპოზიციური პარტიის ლიდერების თქმით, პროტესტი იქამდე გაგრძელდება, ვიდრე ხელისუფლება ხალხის მოთხოვნებს არ გაითვალისწინებს.